იმედი და პირველი არხია ხელისუფლების. იმედი და პირველი არხიც კი ირიბად მუშაობს ნაცმოძრაობას. აი დღეს მე გადავხედე მაგათ საინფორმაციო გამოშვებებს და ესე იგი მთელი დღე არის ლაპარაკი იმაზე, რომ პოლიციამ რაც უნდა იმოქმედა, რომ ესე იგი ვიღაცებს იქ რაღაცა დაუშავდეს. შემო მეგობრებო, მამათმავლების ეცევიათ 8000 კაციანი აქცია რომ იმართება. პოლიციელებს შეურაგეთ გაჩვენეთ კადრები. აი როგორ უნდა მოხდარიყო ისე რომ დაშლილიყო ეს 8000 კაცი და იქ ვინმეს რამე დაზიანება არ მოხდარიყო. აი ეს შეუძლებელია მეგობრებო. ეგ კი არა, პოლიცია როდესაც მაგალითად სახელმწიფო გადატრიალების საფრთხე არსებობს, იარაღის გამოყენება შეუძლია. გუში იყო ქვეყანა კიდევ ერთხელ გეუნების სახელმწიფო გადატრიალები, გუში რომ პარლამენტში ესენი შესულიყვნენ, დაიწყებოდა დეზორგანიზება ხელისუფლების ისედაც მორყეულ სტრუქტურებში და ჩათვალეთ, რომ მერე პარტაპულტით გადავიდოდა პუტჩისტების ხარეზე ჯარი, პოლიცია და დამთავრდებოდა გუშინელი ხელისუფლება. მადლობა უთხარით გახარიას, რომ დღეს თქვენ გაიგვიძეთ მშვიდობიანად და არ გაიგვიძეთ მატროსობის ციხეში. მადლობა უთხარი და 8000 კაცის დაშლა თუ კი შეიძლება, ესე იგი რაღაცა გარკვეული დაზიანებების გარეშე, ამის ექსპერტი ყავთ აგერ ვარომერაბიშვილი და დაუძახეთ იმ კაცს და ის გასწავლით როგორ იშლება უტკივნეულოდ მიტინგები, ესე იგი ყოველგვარი დაზიანებების გარეშე. ეხა ჩვენ